ნუ ჭირს ძალიან. ელენეს კი არა მე გამიჭირდებოდა. წარმოიდგინე ხა მთელი სამყარო რო შენს გარშემო ტრიალებს, სახში რო ყველას ყველა უყვარს, ყველა შენზე გიждდება და ერთ დღეს აი ეს ყველაფერი თავზე გენგრევა. მამას ადღაც გარბის, დედას ამდენი პრობლემები. ბებიამ არც მინდა გავიხსენო რა გადაიტანა. აქცების გარდა ვერაფერი ვერ მომიფიქრე. ეგ მაშინ. და ეხლა? ეხლა ხო გქონდა ფიქრის დრო. იმედია ხვდები რომ ღმერთზე ძალიან ეხლა შენ შულს ჭირდები. ელენეს მამა ჭირდება. უბრალოდ ესეთი არა გობა. ესეთი მამა არა. ხო და ამიტომ ჯობია იგი დავრჩეს სადაც ვაადრა. ხო რა თქმა უნდა, იქ ხო უფრო ადვილია. ელენეს ჩახუტების გარდა რამდენი რამე ჭირდება, შენ ხო ყველაზე კარგად იცი. მარიამი სულ შუაზე გაიგლიჯოს, ამდენ რამეს მარტო ვერ იზამს. მართალი ხარ. ხო და თუ მართალი ვარ, კეთილი ინებე მოდი გონს და შენი შვილის ფსიქიკაზე იფიქრე. გავიგეთ, მონასტერიც კარგია, ლოცვაც. მაგრამ ელენე რა გონია, რატო გაიქცა ექსკურსიიდან? არა, შეიძლება იქ სხვა რაღაცაც მოხდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ ქვეცნობიერად უნდა, რომ ორივეს გული გეტკინოთ. მართლა ძალიან გამიცდი. წამოწვავიყო, სადაც კიდე ვაკეში მივდივარ. არა, დეშ გავიგე, მადლობა. მადლობა. შვები. ეხლა არ დამერე გავიწუთ ისე. ხო და აქვე ვიყავი და ბარემ ვიფიქრე აუვული ვნახავთ. როგორ არის გიორგი? ნევი, როგორ უნდა იყოს? ცუდად. ესე ფიზიკურად ნორმალურად არის, ისე განადგურებული. რასაც გიყურებ, შენც არ ანათებ. ხო, მაგრამ მე დავიმსახურე. და იმან არა. რა გადაწყვეტ, სად მიდიხარ? არ ვიცი. ჯერ ერთი-ორი დღე წავალ სასტუმროში და მე ალბათ ბინას ვიქირავებ რა. მომისმინე. წამორა ჩემთან სანამ აქ ვარ. მადლობა. თუ ვერ წამოვა რა შენთან. არ შემიძლია არც არავისთან ვაპარაკე, არც არავისთან ნახო. მარტო მინდა რა ვიყო. მაშინ ბევრად უფრო კარგ ადგილას წაგიყვან გინდა. ჩემს არყოფნაში თუ ფრანგულიც არ გისწავლია, არავინ არაფერს არ გკითხავს და თუ გკითხავს ესე ეტყვი რომ je ne parle pas français თქო. სად მიყავ? კანადაში? არა, ქალაქ გარეთ მიმყავ ხარ 3 დღით. რატო? ჩემები მიმყავს კანადელები. შენს წამოხვალ დაისვენებ გაერთობი და იმასაც მოიფიქრებ მე რა უნდა ქნა რა. მეც არ წახავს მაგათთან. ჩემთან? ხო, მაგრამ იქნებ არ უნდა თუ რაღაც ცევდიან ადამიანთან მოგზაურობა. უნდათ, ძალიან გაუხარდებათ ზუსტად ვიცი. რა ვიცი, იქნებ მართლა წამოვიდა. თან ცოტას მოვშორდები აქაურობას. მიდი, ეხა ჩავაგე ბარგი და მე ერთსაათში გამოგივლი, კაი? ძალიან მიყვარხარ. მე უფრო მიყვარხარ. ძალიან არ მინდა რომ ეხლა ვიტირო. იმიტომ რომ ისინი ნამტირალებს რომ ნახავენ, არ დაიჯერებენ მაგარ გოგოდ მიცნობენ. იმიტომ რომ მაგარი გოგო ხარ. ამ სიყვარულის ახსნაში უკვე 5 წუთი დავკარგეთ. ამიტომ 55 წუთში გამოგივლი და მზად გამოხვდი. მიყვარხარ. მადლობა. მოდი გოგო. ჩვენი მესანთლი შვილი უცხოეთში მიდის სამკურნალოდ და მისთვის ვლოცულობთ.
რა მაგარია, მამაო, ვისაც ჭირდებით, ყველას გვერდში ხართ. მე კიდე ზუსტად იქიდან გამოვրბი ვარ, სადაც ვინმეს ვჭირდები. ბოლო დროს ასეთი მკაცრი არ იყავი საკუთარი თავის მიმართ. ეგოისტი ვარ და იმიტომ მხოლოდ საკუთარ სიმშვიდეს ვფიქრობ. თუ დაგამშვიდებს გეტყვი, რომ ეგოისტებს სინანული არ აქვთ. იქნება ეს სინანულიც ტყუილია. რა ვიცი. გას ღმერთი გადაწყვეტს. აქ რომ მოვედი, მამაო, ყველა და ყველაფერი დავივიწყე. არანაირი პასუხისმგებლობა, არანაირი ვალდებულება არავის მიმართ. მხოლოდ საკუთარი თავის გადარჩენაზე ვფიქრობდი. იქნება იმიტომ, რომ იმ მდგომარეობაში სხვა გზა არ ქონდა. ხანდახან ადამიანებს დრო გჭირდება, რათა საკუთარი განსასწრელი სწორად გავაანალიზოთ. ჩემ შემთხვევაში ალბათ ძალიან გაიწელა. არა უშავს. თავარია სწორი დასკვნები გამოიტანა. ბევრი ვიფიქრე, მამაო, რა. ძალიან ბევრი ვიფიქრე. აკაურობა ჩემთვის საუკეთესო გამოსავალია. მაგრამ ჩემ შვილს ვჭირდები, მამაო, და უნდა წავიდე. მიხარია ამის მოსმენა. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ საკუთარ შეცდომებს თვალებში ჩახედე. ელენეს წყალობით. მამობა შესანიშნავი გრძნობაა. როცა იმსახურებ. არ გინდა. დარწმუნებული ვარ შესანიშნავი მამა ხარ. მადლობა. დავწერ. მერტვა დაგვრცოს. ღია შეიძლება? მოდი ბანანის ნამცხვარი მოგიტანე, შენ რო გიყვარს. მადლობა გინდა მოგიჭრე. არა ერთ კითხვაზე მინდა რომ მიპასუხო კი, აბარა. გუშინ რაც გავიგე კიდევ ვინმე მიცოდა? ქეთევანს არ გულს. ელოდები. ვიცოდ. ანუ ჩემ გარდა ყველაფერი იცოდით, არა? არა, რა ყველა მარტო მე და ეკა. და რო იკრიბებოდით, რას ეუბნებოდით, რა? რა საყვარელია რქიანი გიორგია.
გიორგი რას ამბობ? იმასაც ხო არ ეუბნებოდით? ბავშვი მე გამეზარდა და თვითონ სხვასთან ერბინა. რამდენი ხანია იცი? თავიდან. და ესე იგი, შენთან რომ მოვდიოდით, რო გვხვდებოდი, როგორ მიყვარხართ, რა საყვარელი წყვილი ხართ. ამ დროს შენ ყველაფერი იცოდი და ის ვიღაცასთან დარბოდა? ეგრე გამოდის. მაგრამ თქვენ მართლა და ამ ყველაფრის მერე ახლა ბანანის დამსხვრით მოდიხარ ჩემთან, არ აქვს თქვენია გამაგებინე რა. ძალიან მრცხვენია, გიორგი, მართლა ძალიან მრცხვენია. ხო და მოდი აღარ შეწუხდე რა. ასაგები. თუ შეგიძლია მაპატი. არა, მარიამ, არა, არ შემიძლია. ვერ ახარ შენ რა. ძალიან სასაცილოა, ხო? რა გაცინებს, ბიჭო, რომ აყურყუტი აქ მთელი დღე და გასაღების არ დაგიტოვებია. ზვიად, რა მაინტერესებს იცი? აი ეს ახალ გაღვიძებულზე რანაირად შეგილია, რომ აი ესეთი მყრალი იყო რა. შემეშვი რა. საერთოდ არ მაქვს შენი ნერვები. დამანაკდა. არა და კარგი ამბავი მქონდა შენთვის. რა ამბავი? სიურპრიზია. და რა უნდა გამოვიცნო? ხო, რა იყო? ისედაც მთელი დღე აია გელოდები. თუ გინდა ეგ ყველაფერი გაბატიო პირდაპირ მითხარი. მიდი რა ვცადოთ. ცოლი მოიყვანე? ხო, და აქ მოვედი შენთან. ვერ ახარ შენ, ხო? აი, ის მაინც მითხარი, რას ეხება მსჯელობა საიდან დავიწყო? აქაურობას. აუ, ეხლა არ მითხრა კიდე ახალი შეკვეთა ავიღეო. არა. აბა? აზე არ ახარ რა. კაი. 1 2 3 ტარა! ვა! გოუს! აი. როგორ ახარ ბიჭო? რა ვიკარგი. აუ, ძალიან მომენადო. მეც. აი ბიჭო, აი. აქ რა ყველაფერი ისე ვისია, ხო? არა ბიჭო, ეხა ზვიადა დაალაგებდა რა. ხო, სადამ აქვს მე ამის დრო? მთელი დღე ვირივით მარტო მუშაობ, ა? ეს მარტო დირექტორობს რა? ვეღარც დირექტორობს. 24 საათი მირინას დასდებს. აკრას კაცი ხა შეყვარებული ხა ცალია სამსახურისთვის როგორ? რა ინახულება აქ მონა ხო ყავს და? კაი, მოეშვით ეხა წუწუნს რა. არა უშავს ხვალი და მე შემოგიერთ. მართლა? ამბანა, კასპერ, ხო, შენ არ მითხარი დამხმარე მინდაო. კობაზე მაგარი ვინ მომეყვანადო? შევბეროთ. აუ რა მაგას. აუ ძალიან გამიხარდა. ჰა? რა მიერ გოქს უდამალებინო? სუპს გაგიკეთებ წყალს და გესი ამომიღო. რა სუპი არა კი არა ხო? მოვიხოდოთ ცოტა რა. ბიჭო, ისეთი მოტივირებული ხარ შენ ძმობას მიცავარ. კაცმა უარი როგორ უნდა გითხრას? თან ხო იცი ბიჭო, სულ შენ გვერდზე ვარ რა.